35-ია საქართველოში. თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნიკოლა ხაზარაძე. მე ნიკოლა სულუკიძე გახლავართ. მე კი თორნიკა ვარ გვერდჭილაძე. დღეს თქვენ იმედის დღეში ნახავთ. ბოლომდე უნდა შეჭამო, არ მაინტერესებს რა, უნდა შეჭამო ბოლომდე. რა შემთხვევაში ამბობენ ბავშვები უარს ჭამაზე და რა არის საჭირო კვების სწორი ჩვევების ჩამოსაყალიბებლად? კარტოფილი გინდა თუ წიწიბურა? კარტოფილი. რა სახის კვებითი აშლილობები არსებობს და როგორ ავიცილოთ თავიდან გართულებები? პედიატრი ქეთი ნემსაძე ფსიქოლოგთან ერთად სტუმრად რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. უფასო კონსულტაციები მათთვის, ვისაც სურს გარეგნობის შეცვლა პლასტიკური ქირურგიის დახმარებით. გამოცდილი ქირურგი რჩევებით და რეკომენდაციებით იმედის დღეში. რატომ გაიზარდა უროლოგიური დაავადებები? რა განსაკუთრებულ მოვლას საჭიროებენ დაავადებულები და რატომ გახდა აუცილებელი პაციენტთა სექციის შექმნა? ექიმი და პაციენტი სტუმრად იმედის დღეში. თეთრი ხმაურის მოძრაობა 10 დეკემბრის აქციისთვის ემზადება. რა არის მათი მთავარი მოთხოვნა? ამ ყველაფერს იმედის დღეში ნახავთ. როგორ უნდა იყვნენ დამოუკიდებლები და მართონ საკუთარი ბიზნესი ქალებმა? ამერიკელი მეწარმის სტუმრობა ქართველ ქალებთან. დღის რეცეპტში სამარხო კვირეულის ციტრუსის მურაბით გრძელდება. გადაცემა უნდა დავიწყოთ იმ თემით, რომელიც მე მგონი ყველასთვის პრობლემურია, მათთვის, ვისაც ბავშვი ყავთ, როდესაც არ ჭამენ ისინი საჭმელს. თორნიკა ორი შვილის მამა ბრძანდება, ნანიკო და მე თითო შვილს ვინაწილებ. თორნიკა, როგორ იქცევი ხოლმე მაშინ, როდესაც შვილი გეუბნება, რომ არ მშია. თავში ხელს მირტყა. ეს გამოსავალი მოკლედ, ხო, არა, ვერანაირი მეთოდი ვერ მოუძებნეთ, როგორ შეიძლება ბავშვს შევაყვაროთ ჭამა. და ის რომ შეეშვა და არ ჭამოს უბრალოდ? არ ვიცი, ეს უნდა გავარკვიოთ თიკა წერეთელთან ახლა. თიკა წერეთელი სასარგებლო რჩევები მშობლებს ჩემთვის ყველაზე საყვარელი რუბრიკის დრო დადგა ახლა და თიკა დაგვაკვალიანებს ისე რომ ჩვენი შვილები ყოველთვის შეჭამენ და თან ბედნიერებით იქნებიან. თიკა დღემში დობის. მოგესალმებით, დღევანდელი საუბრის თემა იქნება კვება, კვებითი აშლილობა და კვებითი დარღვევები. ბუნებრივია, ხშირად არის ხოლმე გადაცდომები ბავშვების კვებაში, ზოგჯერ ისინი ძალიან ცოტას მიირთმევენ, ზოგჯერ პირიქით ცოტა ზედმეტი მოსდით და მშობლები არიან დაბნეულები და აღარ იციან რა ქნა. ჩვენ დღეს შევეცდებით სწორი რეკომენდაციები მოგცეთ, გაგაგებინოთ რა შეიძლება იყოს სახიფათო, რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რა შემთხვევაში პედიატრს მივმართოთ, რა შემთხვევაში ფსიქოლოგს. ჩვენი სტუმარი იქნება პედიატრი ქეთი ნემსაძე და ასევე შემოგვერდება ფსიქოლოგი ანა წურწუმია. ახლა კი მე მოგიმზადეთ სიუჟეტი, რომელიც ეხება ბავშვებს, რომლებსაც არანაირი კვებითი დარღვევა არ აქვთ, უბრალოდ მშობლებისთვის არის ეს სიუჟეტი და გვასწავლის როგორ უნდა ჩამოუყალიბოთ სწორი ჩვევა კვებისთვის ბავშვებს. საჭმელი მოგიტანე და მიდი ციციბურა შეჭამე ახლა დროზე. ჭამე. მიდი ჭამე, მე შეჭამო ეს ბოლომდე ახლა მიდი შეჭამე. სასწრაფოდ მოდი მომხედე ახლა. მოასუფთავე ახლა ეს ტიპში მია, თორე არ ვიცი რას გისაო. არც ტელევიზორს ჩაგირთავ, არც YouTube-ს ჩაგირთავ და აი არაფერს არ იღისები. მაგიდიდან არადგები სანამ ბოლომდე არ მოასუფთავებ ახლა ამ თემს. მარიამ აქში რა კარგად შეჭამა, ის გაიზრდება, შეკიდე დარჩები სუზეთი პატარა. მია, დე, ჭამის დროა, დე. წამოჭამოთ. კარტოფილი გინდა თუ წიწიბურა? კარტოფილი. წავიდეთ, გავშალოთ სუფრა? კი. დამეხმარები? მთავარი რეკომენდაცია, რაც ამ სიუჟეტიდან მივიღეთ, ალბათ არის ის, რომ ბავშვებმა არავითარ შემთხვევაში საკვები არ უნდა მიიღონ ტელევიზორისა და კომპიუტერის თანხლებით და თუ რატომ არ უნდა მიიღონ ამის შესახებ ჩვენ აუცილებლად უკვე სპეციალისტები გაგვესაუბრებენ, მანამდე კი უბრალოდ სტატისტიკა მინდა შემოგთავაზოთ, კვების სირთულეები გვხდება ბავშვებში, რომლებსაც ახალი დაწყებული აქვთ სიარული. ტიპური განვითარების ბავშვების 3-დან 10%-ში, განვითარების შეფერხების მქონე ბავშვების 34%-ში, აუტიზმის მქონე ბავშვების 72%-ში, ხოლო
54% გამოწვეულია არაორგანული მიზეზებით. ასევე არსებობს სხვადასხვა სახის კვებითი აშლილობა, ანორექსია, რომელიც სამწუხაროდ ყველასათვის არის ცნობილი, ადამიანის წონაში მნიშვნელოვნად იკლებს. უზომო ჭამა, როდესაც ვერ გრძნობს სიმაძღრეს ადამიანი, საჭმლის მიღებისგან თავის არიდება. ეს არის იმ შემთხვევაში, როდესაც კონკრეტული საკვებისგან თავის არიდება ხდება და ძირითადად ეს ემართებათ ხოლმე თინეიჯერებს, უფრო წონაში დაკლება რომ სურთ. ღამით ჭამის სინდრომი, უზომოდ ბევრ ჭამს ღამის საათებში ადამიანი და ერღვევა ძილის ციკლით და ბულიმია, საკვების გადამეტებული დოზის მიღება ახასიათებს ხელოვნური გულისრევა, დეპრესია, დანაშაულის გრძნობა და ეს საკმაოდ დიდი სირთულეა. ამის შესახებ ჩვენ უკვე აუცილებლად გაგვესაუბრება ჩვენი სტუმარი, პედიატრი ქეთევან ნემსაძე, რომელიც უკვე ჩვენთან იმყოფება. მოგესალმებით, გამარჯობა. ძირითადი დარღვევები რა გვხდება საქართველოში? საქართველოსთვის რა არის? საქართველოს ტრენდები ძალიან საინტერესოა. განსხვავდება სხვა ქვეყნების ტრენდებისგან? განსხვავდება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მაინც ტრანზიტორული ქვეყანა და მოსალოდნელი იყო რომ საქართველოში იქნებოდა უფრო მეტი მალნუტრიცია, ანუ კვების ნაკლებობა. 2% არაცდა და ეს ტრენდი არის ძალიან სტაბილური ბოლო 10 წლის განმავლობაში, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჩვენი ბავშვები უფრო მსუქნები და დაბლები არიან, ვიდრე ეს დარდება სტანდარტულ ევროპულ სტატისტიკა ჩატარდა და ეს ჩატარდა 2009 წელს გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ და მალნუტრიციისა და ასე ვთქვათ overweight-ის მიზეზებიც იქნა გამოვლენილი და დადგინდა ასეთი რამ, რომ საერთოდ ეს ცნობილია მედიცინაში, ფეტალური პროგრამირება, ანუ ყველა სიგნალი ბავშვს ეძლევა. ჩვენ კი ვამბობთ, რომ 0 დღის არის, როდესაც იბადება, მაგრამ ის უკვე 9 თვის არის, ან ზოგიერთ შემთხვევაში 7 თვის. ფეტალური აუცილებლად ითვლება, ეს არის ოქროს 1000 დღე, როდესაც ჩასახვიდან ჩვენ 2 წლამდე ბავშვებს ვიხილავთ, ვამბობთ, რომ ეს არის ოქროს 1000 დღე, როდესაც ხდება ყველა სიგნალის მიცემა. თუ დედა არატრადიციული, რატო ვამბობ ტრადიციულ საკვებს, იმიტომ რომ ჩვენ პრეისტორიული წინაპრები აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რა ჭამდნენ. რა იგულისხმება? ის საკვები, რომელიც ამ გენებისთვის არის მიღებული. აი, საქართველოსთვის რა ჭამება იყოს? დედამ რა უნდა მიირთვას ორსულმე? დედამ რა უნდა მიირთვას? მხოლოდ ის საკვები, რომელიც არის ამ რეგიონში მოყვანილი. გენების ექსპრესია ძალიან მაღალია და საერთოდ როდესაც ბავშვი იღებს სიგნალს, რომ ცხოვრება არც თუ ისე სასიამოვნოა, დედა მალნუტრიციას განიცდის, ანუ არასათანადოდ იკვებება, ან იკვებება ტრანსცხიმებით და ისეთი საკვებით. კაპიტონკერი, ეს ახლა ძალიან გაუგებარია მაყურებლისთვის ტრანსცხიმები, ის პროდუქტი, რომელიც აქ მოდის. ჩვენთან მოდის კარტოფილი, ვაშლი, სიტყვაზე, მწვანილი, ციტრუსი, ანუ ჩვენ უნდა განვიხილოთ პირამიდა კვების. კვების პირამიდა, სხვათა შორის, ერთ-ერთ ტელევიზიაში აჩვენებდნენ ძალიან ძველ კვების პირამიდას. კვების პირამიდა ახლა შეიცვალა. ყველაზე მეტი ადამიანმა უნდა მიიღოს წყალი. ეს არის საუბრობს ყველა სფეროს მედიცინის. ეს არის 40 მილილიტრი კილოგრამ წონაზე. ეს არის 0-დან ვთქვათ დასრულამდე, 100 წლამდე. გარდა ამისა, შემდეგ მოდის უკვე პროტეინები. რა არის ჯამთელი პროტეინი? აი, როდესაც მაგალითად ბავშვი ჩვენს წამყვანებს თორნიკეს და ნიკოლას აწუხებს სერიოზულად ეს პრობლემა, რომ მათი შვილები არ ჭამენ საჭმელს ისე როგორც საჭიროა, ხო? ან ჭამენ იმას, რაც არ გვინდა რომ ჭამონ, არ ჭამს. ჩვენ ვაძლევთ ასეთ სიგნალს, რომ ფეტალურ პროგრამირებას მე ტყუილად არ ვლაპარაკობ. როგორ სიგნალსაც აძლევს დედა, რა საკვებითაც იკვებება, ყველაფერს იმახსოვრებს ბავშვი. უფრო ცხადად რო იყოს, ეხლა მე მაგალითად ძალიან ბევრ პროდუქტს არ მივირთვე. ცხადია ორსულობაშიც იმ პროდუქტს არ ვჭამებ. ჩემი შვილიც არის ასეთივე მჭამელი. ეს ის ბრალია რომ მე ორსულობაში არ დავამატე პროდუქტები. პომიდორი მაგალითად. პომიდორი, ბადრიჯანი, რძის პროდუქტები მე არ მიყვარს. ის იმახსოვრებს ყველა საკვებს, ყველა სულ. რა ვქნათ რომ შეუყვარდეს. მაგალითად, ჩემი სიდედრი, ჩემი მეუღლე თევს არ ჭამს. ეხლა მე მინდა რომ
მშენებლობისთვის ყველაფრისთვის კარგია ომეგა, ხო რა? ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ საქართველოში თევზი არ არის პროტეინების ძირითადი წყარო. როგორ მიირთმევენ ჩვენი პრეისტორიული წინაპრები გამოქვაბულში? ისინი ჭამდნენ 2/3 ხორცს და 1/3 სხვაგზა არ ქონდათ მათ. არა, გარდა ამისა, ჩვენი დაგროვების გენი, რომელთაც პერიოდულად არ ქონდათ საკვები და მაცივარი არ იყო, მათ ქონდათ ეს გენი, ხო დაგროვების გენი. ეს გენი არსად არ წასულა ჩვენს გვარს. ჩვენ ცხიმში ვინახავთ ენერგიას. ეს როცა ვურჩევთ რას ჭამს, მაგრამ თუ არაფერს არ ჭამს და კატეგორიულად არ უნდა ჭამა, მაშინ რა? ჩვენ უნდა ავიღოთ თებში, რომელიც არა. ჩვენ უნდა ავიღოთ თებში, რომელიც არის სასარგებლო პროდუქტები. სასარგებლო ცილა არის თევზი და ქათამი მხოლოდ. ის რაც დადის არ არის სასარგებლო ცილა და ასევე პარკოსნები. ხულექს. ხო დადის. რაც ცურავს და დაფრინავს, ის ყველაფერი სასარგებლოა. ეს უნდა დავაძალოთ როგორმე, მაგრამ ზოგჯერ არ მოსწონს. მაგრამ არა მე არ გიპასუხებთ მაგაზე, ჯერ მე მინდა ჩამოთვალო რა უნდა დავაძალოთ. ეს არის სასარგებლო ცილა. ეს არის პარკოსნები, ქათამი, თევზი. სასარგებლო ცხიმი. ეს გახლავთ ნუში, ავოკადო და მცენარეული ზეთები. ავოკადო რო არ მოდის ჩვენთან? არ მოდის ჩვენთან შემოვიტანოთ. არა, შემოვიტანოთ, არა, სასარგებლოა მაინც. მე ვამბობ, რაც შესწავლილია, სასწავლო ჩვენ არ სწავლობთ. ჩვენთან არ მიმდინარეობს ნუტრიციული კვლევები, ამიტომ ჩვენ უნდა გადავიღოთ სხვა ქვეყნებისგან, განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატებისგან, რომელიც ძალიან დიდ ფულს ხარჯავს მეცნიერებაში. სასარგებლო ცხიმი. ეხლა რა არის სასარგებლო მარცვლეული? მხოლოდ მსხვილად დაკეპილი, ხო? არაფერი ქვილეული არა. და რატომ არ ჭამს ბავშვი? ჩვენ გავაკეთეთ 8 თვიდან მას მივაჩვიეთ დიდებით ჭამა, ეგრეთ წოდებული finger feeding, რომელიც მადას ანვითარებს. ჩვენი მადა მოდის გრელინიდან, რომელიც კუჭში გამოიყოფა და ლეპტინი პირიქით თრთუნავს. გავზარდეთ კი ის ბავშვები ნატურალური გზით, ანუ ძუძუთი კვებაზე იყვნენ კი 2 წლამდე დამატებითი საკვებით 6 თვიდან. აი ეს თუ არის გამოშვებული ძუძუთი კვების დროს ღამე ცირკადული რიტმი იცვლება და ღამით ის აწოდებს მარტო დისგორმონს და იმუნიტეტს. ღამე საკვებ პროდუქტებს არ აძლევს. აქედან გამომდინარე ეს არის სიმსუქნის და უმადობის პრევენცია და შემდგომ არის კი იმ ოჯახებში, სადაც ბავშვები არ ჭამენ, თებში აქვს კი ბავშვმა იცის კი რა არის სასარგებლო საკვები. ასეთი ექსპერიმენტებიც სტარდება. ბავშვებს აძლევენ კალათს და უშვებენ სუპერმარკეტში, რას აიხებს საკვებს. ამით უკვე ცხადია, როგორი ინფორმაცია აქვს მას ჯანსაღი კვების შესახებ. ჩვენ სადაც ნახავთ თებში, მაპატიეთ რომ მე მინდა რომ ინფორმაცია სწორი მივცე მოსახლეობას. იმიტომ რომ სადაც თქვენ ნახავთ თებში რა არის სასარგებლო პროდუქტი, ყველგან ხატია ბოტასები. ანუ აქტიური დარჩი კვებასთან ერთად ესეც კვება. ანუ ეს ცალკე კიდე მესიჯია, რომელიც აუცილებლად ყველა უნდა გაიგოს, ხო? უსამართლობაა, რომ ბავშვი იმახსოვრებს დედის კვების იმას. ანუ ჩემი და მამშობლები, მამები ყავს ამ ბავშვებს, კაი მჭამელები და ხო, მაგრამ რაღაცა ჩვენგანაც პედაგოგიური პროგრამირებით ბავშვს ეძლევა ინფორმაცია, რომ ცხოვრება არც ისე კარგია გარეთ, ამიტომ მე ვიღებ ცოტა საკვებს, ამორჩეულ საკვებს და ის მერე, როდესაც იბადება, მცირე წონით იბადება, რასაკვირველია და შემდეგ განიცდის კაჭავს. ანუ ნახტომისებურ განვითარებას, იმიტომ რომ ბავშვებს ძალიან დიდი რაოდენობით აქვთ ბულიმია აქვთ, ასე ვთქვათ, გლისმა და დაბადებისას და ამიტომ ის ბევრ საკვებს იღებს და იმატებს ძალიან სწრაფად. ვერ ეწევა ორგანოები. როგორ შევაყვარო ბავშვს საჭმელი, ჯანსაღი პროდუქცია როგორ შევაყვარო? პირველი თქვენ გააკეთეთ თებში და აუხსენით ბავშვს რა არის ჯანმრთელი საკვები, რისთვის არის ის საჭირო. ნებისმიერ ასაკში შეიძლება ამის ახსნა, რამდენიმე ფერის ხილი
და ძალიან თავში შეიძლება მოათავსოთ რაღაც ტკბილეული, რომელიც იქნება ჯილდო. კარგი ქცევისთვის. ჯილდოთი იწყებს ძირითადად. ჯილდოზე აუცილებლად უკვე გაგვესაუბრება ჩვენი ფსიქოლოგი ანა წურწუმია ჩერის კუთხიდან შემოგვერდება ბავშვის განვითარების ინსტიტუტის ტრენინგ ცენტრის ტრენერი ანა უფრო დეტალურად გვეტყვის როდის უნდა ჩავხდოთ საქმეში ფსიქოლოგი როდესაც დავუშვათ ბავშვს უკვე გამოერიცხება ორგანული პრობლემები და ვიშველეთ რამე გირჩიეთ ისეთი რომ ბავშვებს შევაყვაროთ ჯანსაღი პროდუქცია და ჯანსაღი კვება. რაში უნდა გამოიხატებოდეს? აი რა ქცევა უნდა გქონდეს ბავშვის იმისთვის, რომ ჩვენ ფსიქოლოგს მივმართოთ კვებასთან დაკავშირებით? საკმაოდ ხშირია კვებასთან დაკავშირებული პრობლემები, ყველაზე ხშირი რაც არის ის, რომ ზოგადად შეზღუდულია კვების რაციონი და მშობლებიც მოდიან ამ წუხილით, რომ არ ჭამს ყველაფერს, არ არის აუცილებელი ბავშვმა ჭამოს ყველაფერი, მანამდე ჭამოს ის ნივთიერებები, მიიღოს ის ნივთიერებები, რაც აუცილებელია ორგანიზმისთვის. მაგრამ იმდენად ჭირვეულობენ ხოლმე ჭამის პროცესში და რაში გამოიხატება, რომ აპროტესტებენ, იფურთხებიან, ყრიან ძირს საჭმელს. აი ამ დროს მშობელი როგორ უნდა მოიქცეს, როცა ბავშვი სულ იფურთხება და აპროტესტებს რაღაცა კონკრეტულ საჭმელს. კონკრეტულ საჭმელზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება, თუ ზოგადად ყველაფერს რო აფურთხებს, მაშინ უნდა მივიდეთ ფსიქოლოგთან. იცით რა, უნდა დავაკვირდეთ, რა თქმა უნდა, რა ხდება ერთ კონკრეტულ საჭმელთან მიმართებაში სჭირს ეს ბავშვს თუ ზოგადად კვების პრობლემა, იმიტომ რომ შესაძლოა ბავშვს კონდეს ეგრეთ წოდებული სენსორული პრობლემები, რაც ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ბავშვს აქვს მომატებული მგრძნობელობა ამა თუ იმ შეგრძნების მიმართ, უფრო მარტივად რომ გითხრათ, მაგალითად მომატებული აქვს მგრძნობელობა სუნის მიმართ და საჭმელს არჩევს სუნის მიხედვით. შეიძლება არჩევდეს მიღებაც უჭირთ ხოლმე ბავშვებს. შეიძლება არჩევდეს ფაქტორის მიხედვით, გემოების მიხედვით და სამუშაო იყოს აი ამ შეგრძნების სღრუბლების დარეგულირება. თავიდანვე ჩემთან რო ფსიქოლოგს ემუშავა, შესაძლოა ხაჭოთ შემყარებოდა და თაფლიც აი მაყურებელი გწერს ბოდიში მინდა რომ მოვასწრო მისი ბავშვი არის წლის და 2 თვის წყალსაც კი არ სვავს და პურის გემოც კი არ იცის როგორც კი დამატებით პროდუქტს აძლევს ბავშვი ირევს გულს ეს რამე ორგანული პრობლემაა თუ წლის და 2 თვის ბავშვს არ მგონია რამე სომატური პრობლემა ქონდეს ხო იცით რა ძირითად კვებაზე იყო ძუძუზეა პირველი დღიდან დღემდე გასაგებია აქ არის გაშვებული ის მომენტი როდესაც წოვისა და წყლაფის სინქრონიზმი ვითარდება ბავშვებში ეს არის დაახლოებით 5-6 თვის ასაკიდან დაგვიანებულია რასაკვირველია მაგრამ მან უნდა გააკეთოს ასეთი რამ არის ბოსტნეულის ექსტრაქტი არის ცილის ექსტრაქტი მივიდეს თავის ექიმთან და ეს აუცილებელი რომელიც ერთი ჩაის კოფსი არის ბოსტნეული ეს ძუძუს რძეს ნატურალურ შეურიოს თუ რასახით უნდა მიაწოდო ამ დროს ბავშვს ეს ექსტრაქტი ეს როგორც მედიკამენტი ასე უნდა მისცეს ეს ექსტრაქტი და ამით უნდა მიაჩოს. ეხლა მე ვეთანხმები ქალბატონს, რომ ბავშვებს აქვს ძალიან სენსორული ისე განვითარებული პრობლემები. ამიტომ ჩვენ დედა უნდა მიხვდეს, ბავშვი არის ვეგეტარიანი, ბავშვი არის, თქვათ, ovo milk ვეგეტარიანი. სხვადასხვა ტიპის ბავშვები არსებობენ, რომელთაც არ უნდათ ხორცის მირთმევა, მაგრამ არაჩვეულებრივად მიირთმევენ, თქვათ, პარკოსნებს, არ უნდათ დაუშვათ იგივე პარკოსანი და უფრო პარკოსანი ან ovo fish ვეგეტარიანი ასეთიც არის, რომელიც თევზს და ხორცს კვერცხს მიირთმევს. ანუ რეალურად უნდა აეწყოს დედა ბავშვის მოთხოვნილებებს, იმიტომ რომ ეს გენეტიურად დეტერმინებული პროცესია და ამას ვერაფრით ვერ გადავა. ანუ ვერ ვაიძულებთ, რომ ბავშვი გაჩნდა თევზის სიყვარულით, იმას ხორცი ვაჭამოთ მუდმივად. მაგრამ შეიძლება ამის ჩანაცვლება ექსტრაქტით. აი მაგალითად თევზის ქონით, აი მაგალითად ვეჯით დაუშვათ ბოსტნეულის ექსტრაქტით ან ცილის ექსტრაქტით. აი მოხდაზე უკვე ანაგვეტყეს ან იმაზე რომ მე ვჭამო და ნახე რა გემრიელია იქნებ შეჭამო. აი ახრიკები არსებობს მშობლებისთვის. იცნობი ხშირად იყენებენ ესეთ რაღაცას, რომ თუ შეჭამ მაგალითად სუპს მიიღებ შოკოლადს, ხო? და ის რომ ბავშვები გიждდებიან დესერტზე რეალურად ეს არის ჩვენი ბრალი. იმდენად დიდ რეკლამას ვუკეთებთ
ესერც დააკვოს გვიწევს ბავშვებს. და სინამდვილეში მარტივია თუ ჩავანაცვლოთ სიტყვა ჯერით და კი არ უთხრათ რომ თუ ამას შეჭამ ამას მიიღებ, არამედ ჯერე შეჭამე და მე ეს ერთნაირი მნიშვნელობა მივანიჭოთ ყველა ტიპის საკვებს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და როდესაც ბავშვი არ ჭამს, აი რა შეიძლება ახალი საკვები როგორ გავასინჯოთ? ეს არის ძალიან საინტერესო, რაც შეიძლება არ იცოდნენ მშობლებმა, რომ არსებობს ეგრეთ წოდებული ნეოფობიის პერიოდი, რომელიც 2-3 წლის ასაკში იწყება. ნეოფობია ნიშნავს ახალი საკვების მიღების შიშს. და ბავშვი უარ შეიძლება ამბობდეს ზუსტად იმიტომ, რომ მიუღებლობა აქ შიში აქვს ამა თუ იმ საჭმლის, ამიტომ მნიშვნელოვანია აქ სწორი მიდგომა, არ ვაძალებთ, მაგრამ არც მენიუდან არ მოგვაქვს ის საჭმელი, რომელიც არ მიიღო ბავშვმა, იმიტომ რომ საჭიროა ბავშვი ნელ-ნელა შეეჩვიოს ახალ საჭმელს. ამჯერ შორდინ დავანახოთ ხშირად უნდა შევთავაზოთ, აუცილებლად უნდა ვათამაშოთ და მშობლების ფიქრობენ რომ როგორ შეიძლება ჭამას სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. ჩვენ დღეს საუბრობდით კვებაზე, კვების დარღვევებზე, ასე რომ ბავშვებს თუ გინდათ რომ სწორ კვებას მეჩვიოთ, პირველ რიგში თქვენ უნდა იკვებოთ ორსულოვისაც აუცილებლად სწორად და შემდეგ არავითარ შემთხვევაში არ დააძალოთ თამაშით, ასე ლამაზად ხიარულად შეაყარეთ. ახლა კი რეკლამის დრო მეტაკავშირდება. მე მომშივდა. მე არ მომშივდა, მაგრამ რეკლამის შემდეგ უკვე მათთვის ვისაუბრებთ, ვისაც თავის გარეგნობის შეცვლა უნდა. პლასტიკური ქირურგი საშა კალანტაროვი იქნება ჩვენი სტუმარი და ვისაუბრებთ, როგორ შეიძლება შევიცვალოთ ის, რაც ყველაზე მეტად გვაწუხებს. დაგვეოდეთ საშასთან ერთად დაგიბრუნდებით. იმედის დღე უკვე სტუმართან ერთად დაბრუნდა. ჩვენი სტუმარია პლასტიკური ქირურგი ბატონი საშა კალანტაროვი. მოგესალმებით. ვიდრე საუბარს დავიწყებთ, მაყურებელს ვეთქვი, რომ მედიცინაში არის ისეთი დარგები, რომელიც მუდმივად აქტუალურია ქალებსაც და უკვე კაცებსაც. სულ რაღაცის შეცვლა გვინდა და ვინ დაგვეხმარება თუ არა პლასტიკური ქირურგი აი ამ პრობლემის მოგვარებაში. მოკლედ, პლასტიკური ქირურგია დღეს ჩვენი თემა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. ადრე საახალწლოდ ხალბატონებიცა და მამაკაცებიც ემზადებოდნენ ბაზარში და ურსყიდულობდნენ გოჩს და სხვა პრობლემები ქონდა და ეხლა საახალწლოდ პლასტიკური ქირურგიისთვის ემზადებიან, როგორც სტატისტიკა მაჩვენა, ყველაზე მეტი ოპერაციები სწორედ ამ პერიოდში კეთებენ, თუმცა ახალ წელს უნდა შეხვდნენ გამოსხნული და პირში ბოლო. რომელი უფრო ჭარბობს, კაცები თუ ქალები? ქალები რა თქმა უნდა ჭარბობს, იმიტომ რომ ემზადებიან აბსოლუტურად მართალი ხართ, ემზადებიან ყველანაირად. ესე იგი, იმისთვის რომ იყოს ლამაზად მორთული სახლი, ნაძვის ხე, თვითონაც იყოს ფორმაში და ცდილობენ რომ აი მაქსიმალურად გამოიყენონ წინა საახალწლო დრო, რომ ყველაფერი გქონდეთ ისე როგორც აქვთ დაგეგმილი. ახლა ხომ არ გაიკეთებთ ოპერაციიდან ხომ არ მოდიხართ? ზუსტად ეგრე ვარ, პატარა პაუზა გვაქვს. რა ასაკიდან შეიძლება რომ მაგალითად ადამიანი ჩაერიოს საკუთარ გარეგნობაში და მიმართოს ექიმს, სპეციალისტს? სტანდარტულად დღეს ითვლება რომ 18 წლის შემდეგ უკვე აბსოლუტურად თავისუფალია ადამიანი როგორც მორალურად, ისე ფსიქოლოგიურად მზად არის იმისთვის რომ მივიდეს და ნებისმიერი ცვლილება შეიტანოს საკუთარ გარეგნობაში. ეს როგორც ვარცხნილობას ეხება, იგივე სახის ოვალს, კონტურებს, ფორმას, წარბებს და ასე შემდეგ. მაგრამ ზრდასრული უნდა იყოს ალბათ ადამიანი, რომ თქვენ აიღოთ თქვენ თავზე მისი რა თქმა უნდა, პირველ რიგში თვითონ უნდა იყოს ჩამოყალიბებული. დიახ. ზოგი ადამიანი ჩამოყალიბდება 18 წლის ასაკში, ისეთი ლოგიკა აქვს და ისეთი ახსნა აქვს ყველაფრის, რომ შეუძლია ხო. ხანდახან 30 წლის ადამიანს ჯერ ისეთი გადაწყვეტილია თვითონ არის ის რა უნდა. ეს მაინტერესებს. ბოდიში იყო დრო, რომ საქართველოში ყველაზე პოპულარული იყო რინოპლასტიკა, იგივე ცხვირის ოპერაცია. ახლა თუ შეიცვალა მიდგომები და უფრო სხვა რამეზეა მოთხოვნა თუ დარჩა ის პირველ ადგილზე. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით რინოპლასტიკა, ანუ ცხვირის ოპერაციები უმრავლესობაშია, მაგრამ გაცილებით, აი ძალიან ისეთი მაღალი ტემპებით ვითარდება მკერდის ოპერაციები, ანუ გაზრდა დაპატარავება, წელობა, რა თქმა უნდა, და სახის ოპერაციები. ეს არის პატარა ჩარევები, ვთქვათ, გელები, ბოტოქსები, წარბების აწევა, ქუთუთოების პლასტიკა, ნიკაპის კორექციები, ანუ არსებობს რამე, რაც ჯერ სამედიცინო ვერ მიაღწია, რომ აი რაღაცა ტუჩი არ შეიძლება რომ გაკეთდეს, ან რაღაცა ესე თქვა დარჩენილი. არა,
ტექნიკურად ყველაფერი კეთდება აბსოლუტურად. Ერთადერთი რეალურად რაც რისი შეცვლა არ შეიძლება ეს გენოტიპის შეცვლა არ შეიძლება. სქესის შეცვლაც კი შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი. ფორმებზე არის მაგალითად მოდიან კონკრეტულად რომ აი მე მინდა მაგალითად აი ესეთი საჯდომი და მოუტანიათ ვინმე ცნობილი მსახიობის ან ვინმე ფოტო და უთქვამთ რომ აი ესეთი მინდა ზუსტად. პრაქტიკულად ყველა პაციენტს აქვს რაღაცა იდეალი არჩეული მანამდე სანამ მოდის ჩვენთან უკვე იცის და მოაქვთ ესე იგი სურათები კინოვარსკვლავების, ჰოლივუდის ვარსკვლავების, მეზობლების, ჩვენი ნაოპერაციები პაციენტების. რა მაგარია. ნანიკოს ფოტოთი თუ მოსულა რა. აზი მინდა. მე ერთი ვარ და 40 ოპერაცია გაიკეთა ამასინა ფიტმოგი ირანელი ითალია თუ არ ვცდები რომ ანჯელინა ჯოლის უნდოდა რომ გავდეს და გაიკეთა 40 ოპერაცია. სხვადასხვა გავდა. არა, გავდა უბრალოდ ძალიან ცუდად გრძნობდა თავს. ბატონო საშახე, კაცები და ქალები უკვე ვისაუბრეთ, რომ კაცებმა უფრო მოუმატეს სიარული და თავის მოთხოვნების დეკლარირება ხმამაღლა. მაგრამ მე მაინტერესებს, აი ახლა 15 დეკემბრიდან რა ხდება თქვენთან, ვიცი რომ კონსულტაციები არის უფასო ნებისმიერი მსურველისთვის, ვისაც რაღაცის კორექტირება უნდა. ნანიკო, ვისარგებლებ სიტუაციას და ყველას გილოცავთ. მადლობა. შობა ახალ წელს, მე უბრალოდ ეგეთი საშუალება აღარ მექნება ახალ წლამდე რეალურად. და ჩვენთან გამოცხადდა, ეხლა 15 დეკემბრიდან 15 იანვრის ჩათვლით ეგრეთ წოდებული საახალწლო საჩუქარი. პირველ რიგში, რაც უკვე ვიცით და რაზეც ლაპარაკი შეგვიძლია, ეს იქნება უფასო კონსულტაციები ნებისმიერ თქვენთან ან თქვათ ნებისმიერ პლასტიკურ ქირურგთან კოტებთან. კონკრეტულ, არა, ჩვენ გაყოფილებაში ჩვენ სოციალური სტატუსი ასაკობრივი ცენზი არავის არ ეხება. არავის არ ეხება ნებისმიერ საკითხზე. ეს შეიძლება თქვათ ეხებოდეს ცხვირს, შეიძლება სახეს, არ აქვს მაგას არანაირი მნიშვნელობა. პლუს თუ ადამიანი მოდის ან ცხვირის ოპერაციაზე, ან ძუძუს ოპერაციაზე, ან კიდე რაღაცაზე, სადაც შეიძლება გაკეთდეს კომპიუტერული მოდელირება, ისიც გაკეთდება შედის უფასო კონსულტაციაში ეს. პლუს დაგეგმილია, ეხლა ჩვენი მენეჯერები დღეს მაგ თემაზე მუშაობენ, მაგრამ მე ინტრიგას მაინც შევინარჩუნებ, რაღაცეებს მაინც გეტყვით. მუშაობენ იმაზე, რომ რაღაცეებზე კიდე იყოს სერიოზული საჩუქრები და სერიოზული ფასდაკლებები. ეს ეხება უკვე კონკრეტულად ოპერაციებს და ოპერაციის გარშემო რაღაც ზედაპირს თუ გაიკეთებ ქვედატოჩი უფასოდ მოყვება. ბოლომდე მაინც ინტრიგა შევინარჩუნებ, მაგის თქმის უფლება ჯერჯერობით არ გვაქვს, მაგრამ ეს ნამდვილად გექნება და ძალიან საინტერესო რაღაცეები იქნება. მაგრამ ფაქტია, რომ ფასდაკლებიც მალავენ მამაკაცები რომ მოდიან გასაკეთებლად და უნდათ რომ რაღაცა გასაიდო ცხვირის ოპერაცია. რა თქმა უნდა, ესე იგი არ უნდათ რომ ეს გაპიარდეს ძალიან ეს ოპერაციები, მაგრამ პრინციპში ვთქვი ბატონო არ მეძინა ღამე. შეიძლება და გასასწორებელი და იმის გიდის გამო თორე შეიძლება დააბრალოს რომ თქვათ ვერ სუნთქავს კარგად, მაგრამ ეტყობა რომ პრინციპული მაინც მომენტი мотиваცია არის მაინც ფორმის შეცვლა. ხო, მაგრამ მე მგონი უკვე ისე გაიზარდა ჩვენი მოსახლეობა და ჩვენი შეგნება, რომ სირცხული არაფერი არ არის, მედიცინა ამას გვთავაზობს და ყველას შეუძლია გამოიყენოს. ესე იგი, მაინც ვერ გავიგეთ რაზე იქნება ფასდაკლება, მაგრამ როგორც ნიკოლოზ კონსულტაცია და პლუს აქციები იქნება, რომელზეც ჯერჯერობით ინტრიგა შევინარჩუნეთ და გავიგებთ, მოგვიარებს. საჩუქრები რატო დაგავიწყდა? საჩუქრებიც იქნება. ხომ არ მივიდეთ? მეც ეგონა მე, ხომ არ მოვიდეთ 15 ახალ წელს თქვენ მაინც მუშაობთ, ხო? რა თქმა უნდა, მუშაობთ ვისვენებთ მარტო 31 პირველი და 2 დანარჩენი დღეები სულ მუშაობთ. შენ არაფერი არ გჭირდება ჩემო ნანა. მადლობა, შენ გჭირდება? ცოტა გავხდებოდი. ლიპოსაკცია უნდა ჩემ ნიკოლოზ. თორნიკე შენ რას გაიკეთებ? არაფერს არ მე კარგად ვარ. შვენი რა ძმობ თავს. ძალიან დიდი მადლობა. მოდი ჩვენი სტუმარი იყო კარავსმედლაინის პლასტიკური ქირურგი საშა კალანტაროვი. 15 დეკემბრიდან კონსულტაცია ნებისმიერ ადამიანისთვის უფასოა. დანარჩენი ჯერ არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ დასაჩუქრებით და ფასდაკლება გექნებათ ნებისმიერ პლასტიკურ ჩარევაზე. მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა. ახლა უნდა გავიდეთ რეკლამას და რამდენიმე წუთში ბრუნდებით ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად პირდაპირ ეთერში.
მოგესალმებით პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. პირველად საქართველოში უროლოგთა ასოციაციამ შექმნა პაციენტთა სექცია. ბევრ ადამიანს აწუხებს უროლოგიური პრობლემები და ამ პაციენტებს სჭირდებათ სპეციფიკური და განსაკუთრებული მიდგომა. სწორედ ამიტომ შეიქმნა ეს სექცია. ამიტომ ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ საქართველოს უროლოგთა ასოციაციის გენერალური მდივანი არჩილ ჩხოტუა და პაციენტთა სექციის ხელმძღვანელი ჯამლეთ ხუხაშვილი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ამ მიმართულებას ძალიან დიდი ტრადიცია აქვს. მარტო ალექსანდრე წოლუკიძე რო გავიცანოთ ვისი სახელობით საცარი კლინიკა ის რაზმის და უნდა აღნიშნოთ რომ 2018 წელი ონკოუროლოგიის წლად გამოცხადდა და რატომ გახდა აუცილებელი რომ სწორედ ამ პრობლემას დათმობოდა წლევანდელი წელი. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მინდა გითხრათ რომ 1 დეკემბერს 2017 წლის გაიმართა საქართველოს უროლოგთა ასოციაციის ყოველწლიური კონგრესი, რომელიც იყო გამორჩეული რამოდენიმე ნიშნით. ეს იყო ძალიან დიდი სამეცნიერო ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ყოველწლიურად ვმართავთ და გამორჩეულობა მდგომარეობს იმაში, რომ ამ კონგრესმა მიიღო ორი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ერთი ის, რაც მოგახსენეთ, რაც თქვენ უკვე ახსენეთ, რომ 2018 წელი საქართველოს უროლოგთა ასოციაციამ და ჩვენმა მომიჯნავედ, ჩვენმა კოლეგა სამედიცინო პროფესიულმა ასოციაციებმა გამოაცხადეთ ონკოუროლოგიის წლად. მეორე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო ის, რაც ასევე თქვენ ახსენეთ და შემდგომში ბატონი ჯამლეტი ისაუბრებს, რომ ჩვენ ასოციაციაში შევქმნით პაციენტების სექცია. ჩვენ ასოციაციაში გვაქვს 9 სხვა სექცია, უბრალოდ ქონდა 8 და ამ კონგრესზე შეიქმნა 2 დამატებითი სექცია. ეს არის სამედიცინო ექთნების სექცია და პაციენტების სექცია. თუ რატომ ეს ხერხემალია ზოგადად მედიცინის რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სამედიცინო პროცესში, რომელსაც ბევრად მეტი დროის თვალსაზრისით ხანგრძლივობის შეხება აქვს პაციენტთან, ვიდრე ექიმს. ყველგან ამიტომ ექთნის კომპონენტი დეფიციტი იყო ექთნის და მხოლოდ საჭიროება იყო ამისი, რა თქმა უნდა, და მომავალში მუდმივად ექთნების სოდნა, განათლება, მათი პროფესიული დახვეწა და შემდეგ იქნება ჩვენი ასოციაციის მუდმივი ზრუნვის საგანი. ეხლა რომ დაუბრუნდეთ, რატომ 2018 წელი, რატომ უროლოგიის რაც იმიტომ რომ ჩვენ თუ გადავხედათ სტატისტიკურ მაჩვენებლებს უროლოგიური და ონკოლოგიური დაავადებების დროთა განმავლობაში სამწუხაროდ ვნახავთ რომ ორივე ამ სტატისტიკურ მაჩვენებლებში ჩვენ გვაქვს ესეთი სტაბილური ზრდა. ასე მაგალითად 2003 წლიდან უროლოგიური დაავადებების სტატისტიკური მაჩვენებელი გაიზარდა 4-ჯერ. სადღაც 60,000-დან რომელიც იყო 2003 წელს 2015 წელს იქნა რეგისტრირებული 240,000-მდე. ასევე გაიზარდა ონკოლოგიური დაავადებების სტატისტიკური მაჩვენებელი 2012 წლამდე იყო შედარებით ესეთი ერდონეზე 2012 წლიდან აღინიშნება ონკოლოგიური დაავადებების სტატისტიკური ზრდა ისე რომ 2015 წელს მაგალითად 2014 წელთან შედარებით 1 წლის განმავლობაში გააორმაგდა ეს სტატისტიკური მაჩვენებელი. ეს რაც მოგახსენებთ არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის მაჩვენებელი. ეხლა რატომ? ყველაზე მთავარი მიზეზი ეს არის. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული საკითხი, როცა ვლაპარაკობთ ონკოლოგიაზე, იმიტომ რომ გამომწვევი მიზეზები, ეტიოლოგიური ფაქტორების დადგენა, ზუსტი და ამის შემდგომში ამაზე რეაგირება საჭიროებს ძალიან დახვეწილ ღრმა სამეცნიერო კვლევებს. რომ გითხრათ სიმართლე, ერთ-ერთი მიზანი ჩვენი ამ აქციის არის სწორედ ის, რომ ჩვენ დავადგინოთ, შევეცადოთ ჩვენს კოლეგა ასოციაციებთან ერთად, რომლებიც ონკოლოგიაში მუშაობენ და მოღვაწეობენ, ეს არის სამედიცინო ონკოლოგები, რადიაციული ონკოლოგები, რადიოლოგები და ამ შემდეგ პათოლოგები და ამ შემდეგ თუ რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი. ეხლა მე რომ დღეს ვთქვა აქ კონკრეტულად ეს არის ამის მიზეზი, რა თქმა უნდა, ჩემი მხრიდან იქნება არასერიოზული, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ეს საჭიროებს ძალიან ღრმა კვლევას. აქ არის მულტიფაქტორული, სხვადასხვა ბევრი მიზეზით განპირობებული ფაქტორები, მაგრამ ეს იქნება სწორედ ჩვენი საქართველოს უროლოგთა ასოციაციის 2018 წლის განმავლობაში გატარებული ღონისძიებების, აქტივობების, რომელსაც ჩვენ აუცილებლად დრო და დრო დავაანონსებთ და ჩვენს მსმენელებს და ჩვენს მოსახლეობას გავაცნობთ სწორედ ამის საგანი და ამ კვლევის საგანი. ახლა ბატონ ჯამლეთთან გადავალ სპორტული სალამი ბატონ ჯამლეთ ქართული მედიცინა და ქართული უროლოგია. და მე მინდა შენ რაღაცა თქვა რომ ჩემს გვერდში ზის მე მგონი მომავალი კომენტატორიც არა მარტო პაციენტთა სექციას ჩაურდექით თქვენ სათავეში რამდენიმე სათავეში მდგარხართ მაგრამ აი ამ კუთხით როგორ აღმოჩნდით ნუ საქმე იმაშია რომ მე მთელი წლების განმავლობაში ქართული მედიცინის სკოლის შესახებ საუბრობ ყველა ქვეყანაში და ყველა სიტუაციაში რომ ჩვენი მედიცინის სკოლა ეს არის ერთ-ერთი უძლიერესი და ჩვენი უროლოგია ასევე ერთ-ერთი უძლიერესი თუნდაც წოლოგიძის სახელობისა და ალავერდი შენთანა ვარ და
ამასთან მე ამას ჰაერზე ვლაპარაკობ, თითქმის ყოველთვის თვეში ერთხელ ყველა კლინიკაში დავდივარ, განსაკუთრებით რაც უროლოგიას ეხება, რახან უროლოგიაზე საუბარი იცი სისტემა საქართველოს რომ მეც პაციენტი ვარ და სხვადასხვა აქ საუბარი იყო იმაზე რომ 2012-დან გაიზარდა რაოდენობა უროლოგიური დაავადების მქონე ამ პაციენტების რაოდენობა და მე მაგალითად ჩემის აზრით ერთ-ერთი მიზეზი ისაა რომ ხალხი რაღაც არც თუ ისე სერიოზულად უყურებს აი ამ დაავადებას და დროზე არ მიდის ის რომ შიშის ფაქტორია ისე 45 წელს რომ გადაცილდები და 50-ს განსაკუთრებით უნდა მიხვიდე ყველა სისხლი ჩააბარო PSA-ზე რომ მიიღო პასუხი ანუ ეს არის მაჩვენებელი მაყურებელი თავიდანვე მე მიიქციო ყურადღება ექიმების და მაშინ რა თქმა უნდა კურნალობა უფრო იოლი იქნება ამიტომ მე ვიტყვი რომ 20 წლის წინ როდესაც მე ჩემი მეგობარი გავაგზავნა ისრაელში ჩემს სიძესთან ჩემი სიძია ერთ-ერთი უროლოგი ხილვის სამართლებაში დააჭგო ჩვენს კოლეგა მეგობარი და ერთად არიან ისინი ორივე ერთად არიან ჩემი პირად ექიმები და არავინ არ იცოდა სხვადასხვა რომ უროლოგიაში არის პროსტატის სიმსივნე ხო ეს არ იყო ცნობილი და ნელ-ნელა თუმცა ძალიან ბევრი პაციენტი ახლა შეიძლება ტელევიზორთან ზის უცესროდ ეს ოპერაცია აქვს გაკეთებული და უკვე სტაბილურია მისი მდგომარეობა რა თქმა უნდა ეხლა ეს ოპერაცია იმიტომ რომ დაბალი ქონდა PSA და ოპერაციას დაექვემდებარა მაგრამ არიან ხალხი ვინც ოპერაციას ვერ ექვემდებარებიან იმაში შეიძლება ჰორმონოთერაპია იმაში შეიძლება დასხება ასე შემდეგ ყველაფერი არის საქართველოს მაგრამ მაინც უნდა გითხოთ შეიძლება ბატონო ჯამლე დროის სიმცირის გამო მოდი ისე მიუბრუნდეთ პაციენტთა სექციას მე ვიცი რომ უროლოგიურ პაციენტს ხშირად ჭირდება არასტანდარტული მიდგომა და ინდივიდუალური სწორედ ამიტომ ხო არ გაჩნდა ეს სექცია რომ პაციენტთა სექცია ეს არის პირველი ნაბიჯი რომელიც გადაიდგა საქართველოში პირველად არა მთელ სოფლიოში და ჩვენ ვიქნებით პირველები ჩვენ გვიყვარს საერთოდ პირველად ვიყოთ ყველაფერში სპორტში და აი ამ მედიცინაშიც და პაციენტები რა თქმა უნდა დიდი რაოდენობა უროლოგიის აი ამ დარგში პაციენტები შევიგრიბებით და მე გავიხსენებ ახლა იუმორისთვის გავიხსენებ მოსკოვიდან დამერეკა ბაკურ გლობალ ოფისში ჩვენ სოფლის მეურნეობის მინისტრმა და ოფისმა პრემიერ-მინისტრმა რომელსაც ჰქონდა ეს დაავადება ოღონდ საწყის ფორმაში და დავიდოვმა იმის გაუკეთა ოპერაცია და დამერეკა მე პალატიდან და მეუნება პროსტატნიკის სეხსტრან საინიარიც და მოკლედ ეხლა ეს დევიზი ბაკურ გლობალს ეს რა თქმა უნდა გენიალური გამონათქვამი არავის არ გვიგვირს ეს იმიტომ რომ უნიჭენიც კაცია ეს დევიზი მე სავიღე ხელში და ეხლა პროსტატნიკის შეერთდი და ჩვენ გვექნება თვეში ერთხელ თუ ორ თვეში ერთხელ ეს უკვე იქნება დამოკიდებული აი ამ უნიჭენიც კაცზე ლაურ მანაგაძეზე რომელიც საპატიო პრეზიდენტია ამის და ლაურ მანაგაძე ეს გახლავთ ის ადამიანი ვინც 30 წლის წინ ზეგი უბრალოდ რიგით იღებდა ხალხს გერმანიაში მამაჩემმა გაუკეთა ლაურმა ოპერაცია მე ვიცი და მამაშენიც მოვახონდა ჩვენ მამაშენიც თქვენიანია მამაჩემი კი ჩვენიანია და ეს შეხვედრები იქნება და რა თქმა უნდა მედიცინის დარგის მუშაკები უროლოგიის წარმომადგენლები ყველანი ერთეცდებიან რომ ყველას ინდივიდუალური რახან ჭირდება მოპყრობა ყველას დახმარება და ამის რესურსი როგორც ვიცით გვაქვს საქართველოში რომ ყველას ინდივიდუალურად მიუდგეთ და ინდივიდუალურად აუცილებლად ეს არის ერთ-ერთი მიზანი ამ აქციისა რომ შეიქმნას ამ აქტივობისა რომ შეიქმნას პაციენტთა სექცია მე მინდა მოსახლეობას უთხრა და თქვენს გითხრათ ერთი მარტივი თქვათ მიზეზი რატომაც ეს შეიქმნა საზოგადოებაში არის კლიშე თითქოს ექიმს არ უნდა ან არ აწყობს ან რაღაც განათლებული პაციენტი რომ პაციენტი რომელმაც კარგად იცის მისი დაავადება და რომელიც ერკვევა მის საკითხებში და თითქოს ექიმები ამას ერიდებიან და სინამდვილეში ესე არ არის სინამდვილეში მოსახლეობა უნდა იცოდეს რომ არავის უფრო მეტად არ აწყობს განათლებული მცოდნე და ინფორმირებული პაციენტი როგორც ექიმს ყველაზე მეტად უნდა რომ პაციენტი იყოს ადეკვატურად ინფორმირებული განათლებული და მცოდნე თავისი ავადმყოფისა და თავისი პრობლემის, იმიტომ რომ მართლაც მე მისი მკვლელობა და მართვა ბევრად მარტივია, მაგრამ კლიშე სხვა რამეშია. კლიშე იმაშია, რომ საქართველოში გაბატონებული აზრით, მაგალითად, ჩვენ თუ ონკოლოგიურ დაავადებებზე ლაპარაკობთ, არის ესეთი ის, რომ აი პაციენტმა არ უნდა იცოდეს, ან მოდი ნუ ეტყვით რა პაციენტ, ნუ ეტყვით, თორე ხო, ნელ-ნელა ვაბიჯებთ, მაგრამ ბოლომდე გადაბიჯებული არ არის. ერთ-ერთი ძირითადი ვთქვათ მიზანი ამ სექციის არის, რომ თვითონ პაციენტები იყვნენ
იყვნენ განათლებული, მცოდნენ, ინფორმირებული იმის შესახებ, რას გულისხმობს მათი დაავადება, როგორია მათი პროგნოზი, როგორია მათი მკურნალობა და ასე შემდეგ. დამერწმუნეთ ამის შემდეგ მიდგომა და ურთიერთობა პაციენტსა და სამედიცინო პერსონალს ზოგადად შორის ბევრად უფრო გამარტივდება და ეს უკმაყოფილო პაციენტები თქვა რაღაც ესენი იქნება ბევრად უფრო ნაკლები. ძალიან დიდი მადლობა და აუცილებლად უნდა წავყვანოთ გადაცემაში ბატონო არჩევი. წინადადებას დავამატებ. ეხლა ნახეთ რამ ხელა წინადადება იქნება. არა, პატარა, მოგლე. ხო ხედა რა სწრაფად საუბრობ. ჩვენ 8 წუთში 16 წუთიანი ტექსტი ჩავაკეთე და ისე რომ მაისტორეთ პაციენტთა სექცია რო შეიქმნება, ეს დაეხმარება იმათ, ვინც ვერ გადააბიჯა იმ შიშის ზღვარს, რომ მივიდეს და სისხლი ჩააბაროს. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ აი ეს 45-ზე 50 წელს გადაცილებული ჩვენთან შედარებით ახალგაზრდები მივიდნენ და თავიდანვე იფიქრონ კურნალობაზე. დიდი მადლობა. დასაწყისში რუსულად ვიტყვი пожар легче предупредить, чем потушить. და პრასტატნიკი всех стран соединяется. ძალიან დიდი მადლობა და აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ სასწაულად კარგი რესპონდენტები გძანდება. დიდი მადლობა. ახლა უნდა გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს ერთი ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში ამერიკიდან, მეგან ვორდი, ეს 16 დღიანი კამპანია ქალთა მიმართ ძალადობის და სწორედ ამ კამპანიის ფარგლებში ჩამოვიდა ვორდი საქართველოში. ის ქალბატონი წეროვანის დასახლებაში და ქალთა კოლონიაში მივიდა და ქალბატონებს გაუზიარა საკუთარი გამოცდილება როგორ უნდა იყვნენ ისინი უფრო ძლიერები და მოდით ახლა ჩვენ ერთად ნახოთ მარიამ ჯანელიძის სიუჟეტი. დეტროიტში, მიჩიგანის შტატში დაიბადა. დღეს ის 3 კომპანიის მფლობელია. მისი საქმიანობა ძირითადად ქალების გაძლიერებისკენაა მიმართული. თუმცა მეგანის წარმატებისკენ მიმავალი გზა საკმაოდ რთული იყო. სკოლას რომ ამთავრებდა, ის უსახლკაროდ დარჩა. კოლეჯში გამგზავრების დრო რომ დადგა, დედა უსამსახუროდ დარჩა. იმისთვის რომ თავი გამეტანა და მესწავლა, აუცილებელი იყო რომ თან მემუშავა და ჩემი სწავლის თანხა გადამეხადა. მაშინ მე მუშაობდი ძიძად, ვალაგებდი სახლებს და ასევე დავდიოდი კარდაკარ სხვადასხვა ნივთების გასაყიდად. მალევე მივხვდი რომ უნდა დამეწყო ბიზნესი, რომ გამეტანა თავი და დავხმარებოდი დედას. მეგანი საქართველოში ამერიკის საელჩომ მოიწვია, იმისთვის რომ ქართველ ქალებს საკუთარი გამოცდილება გაუზიაროს. მეგანი თავდაპირველად წეროვანში ჩავიდა და შეხვდა ადგილობრივ ქალებს, რომლებსაც საკუთარ თავზე უამბო. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. კარგია რომ ჩვენი სტუმარი არის პრაქტიკოსი, რომელმაც საკუთარი გამოცდილება გაგვიზიარა და ძალიან კონკრეტული რჩევებიც მოგცა. იმედი მაქვს, რომ აუცილებლად გამოვიყენებთ ჩვენი საწარმოს განვითარებაში მომავალში. პრობლემებს ყველა ვაწყდებით, რა თქმა უნდა. და მე პირადად დავსახე გზები, როგორ შეიძლება ჩემი პრობლემის მოგვარება დღევანდელი შეხვედრიდან გამომდინარე. მეგანმა კიდევ რამდენიმე შეხვედრა გამართა საქართველოში. ის მსჯავრდებულ ქალებთანაც მივიდა ქალთა კოლონიაში. მეგანს მსჯავრდებულებმა საჩუქრები დაახვედრეს. სანაცვლოდ კი ამერიკელი მეწარმე მათ ბიზნესის წარმოებაში დახმარებას შეუდგა. ჩვენ აქ ვართ ისეთ მდგომარეობაში ძალიან ბევრს გვინდა რომ ახლიდან დავიწყოთ ცხოვრება, ძალიან ბევრს. მასთან შეხვედრა მე მაგალითად ძალიან ბევრი რამ მომცა, ბევრი რამ საკუთხეს დამანახა. იცით უფრო შეიძლება რომ თავი ძლიერად იგრძნოთ. ძალიან საინტერესო შეხვედრა მქონდა. გავიცანი ქალები, რომლებიც პოზიტიურად ამბიციურები არიან. მათ კარგად ესმით თუ რამხელა ძალა აქვს ქალს. მათ იციან როგორ უნდა გამოავლინონ საკუთარი თავი, რომ შემდეგ შეძლონ ისეთი ცხოვრებით ცხოვრება, როგორიც მათ მოსწონთ. მეგან ვორდი საქართველოს კმაყოფილი ტოვებს. ფიქრობს, რომ ჩვენს ქვეყანაში შესაძლებლობების ენერგია ტრიალებს, რაც ერთგვარად წარმატების საწინდარია. ზოგადად რაც უფრო მეტი ძლიერი ქალი იქნება საზოგადოებაში, მით უფრო გამართული იქნება ჩვენი რეალობა. მე მიხარია რომ აი ასეთ ქალბატონთან ერთად გვიწევს ჩვენი მუშაობა და ესეთ ქალბატონი ჩამოვიდა და მაგალითი მისცა იმ ადამიანებს, რომლებსაც მართლა ჭირდება მეტი გამოცდილება. გეიბადრა გეუბნებიან უნდა გაიმართლონ და ბექა წიქარიშვილი შემოგვიერთდა, რომელმაც ისე გაიღიმა რომ დარწმუნებული ვარ ისიც გვეთანხმება. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია დეკრიმინალიზაციაზე და 10 დეკემბერს მოძრაობა თეთრი ხმაური გეგმავს. აქცია
აქციაზე რა იქნება თქვენი აქციის მოთხოვნები და ზოგადად ნარკოპოლიტიკის განსაზღვრება ძალიან ბუნდოვანი. აქვე მე ვიტყვი რომ ხმაური გამარჯვებისთვის ასე ერთმევა ამ აქციას და რა იქნება მთავარი მოთხოვნა. გააქვთ გამარჯვების იმედი? ისიც რა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ შემაჯამებელი აქციასავით იქნება ამ მთელი ამ პერიოდის ამ საპროტესტო მუხტისა. გამარჯვების იმედი გვაქვს პირველ რიგში, იმიტომ რომ ფაქტიურად საზოგადოების შეთანხმება უკვე არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ მომხმარებლები ციხეში აღარ უნდა ჩავსვათ და ძალადობრივი ნარკოპოლიტიკა უნდა დასრულდეს. ძალიან ბევრი და ესეთი ნაბიჯი გადაიდგა უკვე და ეს თქვენი დამსახურება. და ნუ პრინციპში თუ აქამდე რაიმე მოხდა, ეს იყო ისევ საზოგადოებრივი აქტიურობის შედეგი და საზოგადოებრივი პროტესტის შედეგი. ჩვენი ეს ბოლო საპროტესტო აქცია როგორც იქნება ისეთი დამაგვირგვინებელი, ჩვენ კიდევ ერთხელ გავახსენებთ პარლამენტს, რომ ჩვენ ბევრი ვართ და ვითხოვთ ცვლილებებს, რომლებიც აუცილებელი არის ჩვენი მომავლისთვის, ჩვენი ჯანმრთელი მომავლისთვის. აი კონკრეტულად რა ცვლილებებს ითხოვთ ამ ეტაპზე, რომ მაყურებელსაც უთხრათ, ვინც აპირებს რომ აქციაზე მოვიდეს? ნუ პრინციპში მთელი ალბათ მაყურებლებმა კარგად იციან, რომ კანონპროექტი უკვე პარლამენტში არის და ესეც არის საზოგადოებრივი პროტესტის შედეგი და საზოგადოებრივი კონსოლიდაციის ჩვენი ერთიანობის შედეგი. კანონპროექტის მიღება იმ ფორმით, რაც როგორც ის არის შესული, არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ რეფორმა იყოს წარმატებული და რაღაცა მისი დამახინჯების შემთხვევაში საფრთხე ექმნება ზოგადად რეფორმის სიკეთეს. შესაბამისად, მთავარი მოთხოვნა იქნება, რომ რაც შეიძლება დროულად და სწრაფად მივიღოთ კანონმდებლობა, რომელსაც ელოდებიან პატიმრები ციხეში თუ გარეთ პრობაციონერები და ასე შემდეგ უამრავი ადამიანი, ათასობით ჩვენი თანამოქალაქე და გარდა ამისა ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ ბოლო პერიოდის ძალადობრივ გარემოზე ქვეყანაში, აუცილებლად ვახსენებთ იმ ფაქტებს, ტრაგედიებს, რაც მოხდა ბოლო პერიოდში და გარსერად გავიაზროთ უნდა საზოგადოებამ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა იმ ყველაფერზე, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. და ეს ვიდეო რგოლი, არ დაგისრულებია ბოდიში. დიახ, და ხო, ამის თქმა მინდოდა სწორედ შემოუერთდება აქციას ტალღა. ეს არის ტალღა არის ქართველი რეპერების ახალი ჰიპ-ჰოპ არტისტების ახალი საპროტესტო ესეთი კოლაბორაცია, სადაც 20-მდე მუსიკოსი არის ჩართული და ფაქტობრივად ძალიან ესე ფუნდამენტურად ესე ვთქვათ ასახავენ და ამბობენ ყველაფერს, რაც საქმელი არის დღეს. მე მგონი მაყურებელი პირველად ხედავს ამ კადრებს, პრინციპში პრემიერა გვაქვს დღეს და აქციაზე პირველად შეასრულებენ ცოცხლად. ერეკლე დეისაძე ვიცა? ხო ერეკლე დეისაძე, მაქსიმ ჩაიძე, ზურაბ ჭიშკარიანი, ნუ ბევრი კაზი ჯაზი, თერიკა და ყველა ვისიც დღეს ამ სფეროში არის ფაქტიურად. ზუსტად ამ ვიდეო რგოლის ფონზე უნდა მოგიგიხოთ ახლა ერთი ციტატა. თუ პარლამენტარები მხარს დაუჭერენ საკანონმდებლო ორგანოში შეტანილ კანონპროექტს ნარკოპოლიტიკის შესახებ, მომდევნო 10 წლის განმავლობაში გადაარჩენენ 10,000-ობით ადამიანის სიცოცხლეს და მილიარდი ლარის სარგებელს მოუტანენ ქვეყანას. ეს აკაკი ზოიძის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარის სიტყვებია. როგორ ფიქრობთ, პარლამენტი მხარს დაუჭერს ამ კანონპროექტს და მიიღებს იმ სახით, როგორიც უნდა საზოგადოების დიდ ნაწილს? მე ვიყავი პარლამენტი დღეს დგას ისტორიული გადაწყვეტილების წინაშე, მას შეუძლია თავის თავზე ჩაიწეროს საკუთარ პასუხისმგებლობაზე ჩაიწეროს ის, რაც ისედაც გარდაუვალი არის. და რაც უფრო ადრე იზამს ის ამას მით უკეთესია. ეს გადაწყვეტილება ადერთგვიან მაინც მოხდება, ანუ ეს მართლა ეს არის გარდაუვალი დეკრიმინალიზაციის მიმართულება, რომლის გამოცდილებაც უკვე არსებობს სოფლიოში და ფაქტიურად ყველა მოუწოდებს ქვეყნებს, რომ ამ გზით ვიაროთ. შესაბამისად, ნუ პარლამენტს ადერთგვიან ამის მიღება მოუწევს და მე ვფიქრობ, ეხა არის საუკეთესო პერიოდი იმისთვის, რომ მათ ეს ნაბიჯი გადადგან, ამ გადაწყვეტილებას ზურგს გაუმაგრებს საზოგადოება და უამრავი ექსპერტი, რომელიც ჩართული არის. ისე უწფელად რომ მქონდა მოლოდინი იმის, რომ პრინციპში უკან დაიხიეს, ხო? ხელისუფლება წამოვიდა შემხვედრ ნაბიჯზე. უკან დახება, მოდი არ გინდა. შემხვედრი ნაბიჯი გადმოდგა. გქონდათ ამის იმედი, რომ ეს ყველაფერი მოხდებოდა და აი ესე ლიბერალურად წავიდოდა ყველაფერი და მსუბუქად. იცით, ჩვენ თუ გავითვალისწინებთ იმ ძალადობის მასშტაბებს, რასაც ეს ნარკოპოლიტიკა, მოქმედი ნარკოპოლიტიკა თესავდა, სხვა ანუ უნდა გქონოდა რეალურად ამის მოლოდინი, იმიტომ რომ საზოგადოებამ დაინახა უამრავი ტრაგედია, ფაქტიურად მსხვერპლები ყავს უკვე, სიცოცხლე შეეწირა ადამიანების მოქმედ ნარკოპოლიტიკას და ბუნებრივია, რომ ამას თვალს ვერ დახუჭავს, ამაზე ვერც ხელისუფლება და ვერც თვითონ ხელისუფლების ნაწილშიც არიან ინიციატორები და ძალიან მაგრამ თვალი არ დავუჭოთ იმაზე, რომ თქვენ ასევე ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ყავთ საზოგადოებაში, ასევე იქ, სადაც უნდა მიიღონ ეს კანონი. მოდი კიდევ ერთხელ განვუმარტოთ ჩვენს მაყურებელს, რაზე გვაქვს საუბარი და რატომ არ უნდა იყვნენ წინააღმდეგი ისინი იმ კანონპროექტზე, რომელიც თქვენ გაქვთ შეტანილი და გაქვთ მოლოდინი, რომ ამ ყველაფერს მიეცემა ის სახე, რომელიც
ბრძოლობთ? ძალიან მოკლედ, მაშინ ეს არის პრინციპში ფილოსოფიის დონეზე რომ ვთქვათ, საძამსჯელო ნარკოპოლიტიკა შეიცვლება ჯანდაცვაზე და ზრუნვაზე ორიენტირებული ნარკოპოლიტიკით. აი ეს იქნება ესე მოკლედ რითი თქვა შეიძლება. ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში უნდა განვითარდეს სერვისების მიმართულება, სამკურნალო სამედიცინო სარეაბილიტაციო მიმართულებები, ადამიანთა რესოციალიზაციის სერვისები, ხოლო პოლიციის რესურსი, რომელიც დღეს იხარჯებოდა მომხმარებელთა დასჯაზე, უნდა გადამისამართლეს ეგრეთ წოდებული გამსახურების და დილერების და მსხვილი ტრანზიციების შეჩერებაზე. ანუ ადამიანი, ვინც ნარკოტიკს მოიხმარს, არ უნდა დავიჭიროთ, იმას უნდა დავეხმაროთ უბრალოდ. ეს არის სოციალური პრობლემა, ეს არის ჯანდაცვის პრობლემა და აქ კრიმინალთან საქმე არ აქვს. არავინც არ ცელებს. უნდა აღინიშნოს ის, რომ დასჯა გაცილებით ძვირი უჯდება სახელმწიფოს. მიდგომები, რომელიც ახლა მოქმედებს დღეს, ამ დამეთანხმები ალბათ, აი აღნიშნავს აკაგიზოიც, რომ მილიარდი ლარის სარგებელს მოუტანს ქვეყანასო. გაცილებით სხვა მიმართულებით შეიძლება ამ თანხების მიმართვა და ადამიანების კეთილდღეობისგან უნდა იყოს მიმართვა. მაგრამ სოციალური კამპანია საჭირო, რომ ზუსტად გავიგოთ ჩვენ თუ რაზე საუბარ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ადამიანი რჩება. არის საზოგადოებისთვის ამ ყველაფერზე ჩვენ ავიღებთ პასუხისმგებლობას მათ შორის, რომ ამ რეაქციული რეჟიმიდან გადავალთ აბსოლუტურად საინფორმაციო და ვთქვათ. მოდი 10 დეკემბრის აქციას რომ მივუბრუნდეთ, მაყურებელმა რომ გაიგოს კარგად, რა აქციაზეა საუბარი, ვინ მიიღებს ამ აქციაში მონაწილეობას, რიგით მოქალაქეებს თუ შეუძლია მონაწილეობა თუ რაღაც სპეციალური ორგანიზაცია და მოლოდინები რა არის ამ აქციის. აქცია ღია და სასურველი არის რომ მოვიდეს ყველა ის ადამიანი, ვინც საკუთარ თავს შეიძლება გამოცადა პირველ რიგში არის მძიმე წნეხი მოქმედი ნარკოპოლიტიკის, ისინი აუცილებლად იმსახურებენ უკეთეს მომავალს, ეს ქვეყანა იმსახურებს ზოგადად უკეთეს მომავალს. ჩვენ ველოდებით ასევე პატიმრებს და მათი პატიმრების ახალ გამოსულ პატიმრებს და მათ ოჯახებს, ასევე ციხეში მყოფ პატიმრების ოჯახებს და მათ ახლობლებს. პრინციპში დღეს ყველაზე მეტად მათ ჭირდებათ დახმარება, იმიტომ რომ მოლოდინი ძალიან მაღალი და ერთი სული აქვს, როდის შეიძლება კანონმდებლობა რომ შეხვდნენ, დაუბრუნდნენ საკუთარ ოჯახებს, მათ ძალიან კარგად იციან, რომ udanašauli. Რისთვის იხდიან ახლა სასჯელს ადამიანები, ვინც ახლა არიან ციხეში? ეს მათი უმეტესობა, ვინც ნარკოდანაშაულზე იხდით დღეს სასჯელს, დაახლოებით 80-90% არის უბრალოდ მომხმარებელი, რომელიც გარკვეულ საკუთარ დოზირებას. ან არის ისეთი შემთხვევებიც, როცა მოხმარებული ნივთების გამო. ნივთების გამო. დიახ, რომელშიც კვალიც კი იყო ჩარჩენ, კვალი იყო ჩარჩენილი რაღაცა ნივთიერების ამის გამო. ჩვენ გქონდა როსტაველის თეატრიდან ჩართვა, სადაც ადამიანები, რომლებიც მიიღეს სპექტაკლში მონაწილეობა, მათ ციხეში დადგეს ეს სპექტაკლი და მათ თქვეს სწორედ რომ ჩვენ არ გვინდა დროის გაყვანა, ჩვენ გვინდა დროის გამოყენება, უმეტესი ნაწილი სწორედ ამ მუხლით იყო. იმედი დავიტოვოთ, რომ დეკემბერს აქცია კიდევ ერთ პოზიტივნების გადაადგილებს საზოგადოებას, რომ ჩვენ და საზოგადოების ბრძოლა არ მიემართება, ანუ ჩვენ არ ვიბრძვით ნარკოტიკული საშუალებებისთვის, აქ ნარკოტიკის საერთოდ მეორე ხარისხოვანი არის. ჩვენ ვიბრძვით ძალადობრივი პოლიტიკის შეცვლილების. დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. ახლა ჩვენს ეთერში დღის რეცეპტის დროა და მოდით ერთად ვნახოთ სამარხო კვირეულში რა კერძი მოგვიმზადა ანუცა ბაიაძე. მადლობა კიდევ ერთხელ. რეცეპტს წარმოგიდგენთ კეჩუპი ტრიჟელანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი. ციტრუსის მურაბა არომატული, გემრიელი და ტკბილეულის მოყვარულთა ფავორიტი ნუგბარია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 3 ცალი გრეიპფრუტი, 3 ცალი პორტოხალი, 1 ცალი ლიმონი, 200 გრამი შაქარი, 70 გრამი თხილი, ვანილი. პირველ რიგში დავიწყოთ გრეიპფრუტის გასუფთავება. ამისათვის თავი და ბოლო მოვაჭრათ. დანით კანი და თეთრი ნაწილი ისე მოვაშოროთ, რომ მხოლოდ სუფთალებნები დაგვრჩეს და ცალკე გადავდოთ. ასევე დავამუშავოთ პორტოხალიც, ხოლო ლიმონი გავჭრათ შუაზე და გამოვწუროთ. დარჩენილი პორტოხლისა და გრეიპფრუტისგანაც გამოვწუროთ წვენი. ავიღოთ ქვაბი. მოვათავსოთ ციტრუსის წვენი. დავამატოთ წინასწარ წამადუღებული შაქრის სიროფი და ერთად წამოვადუღოთ. ბოლოს ციტრუსის ლებნები და მოხალული ქართული თხილი ჩავყაროთ. გადავიტანოთ ქილაში ისე, რომ პირი დაიფაროს და თავსახური მჭიდროდ დავახუროთ. ციტრუსის მურაბა მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ კეჩუპი ტრიჟელანია, გემრიელი ჯანსაღი ხელმისაწვდომი.
აჰა, ვისწავლეთ ასე მურაბის გაკეთება. მე მინდა ჩვენ სტუმრებს მივესალმოთ თინა ლაღიძე, ექსპო ჯორჯია საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და ასევე მარია მეფარიშვილის გახლავთ ერთ-ერთი კომპანიის კლიენტთან მომსახურების მენეჯერი. ბოდიშის მოხდით მე მინდა ერთი რამ ვთქვა. ნიკოლოს ჩვენ მაყურებელს ახლა ვასწავლეთ მურაბა როგორ გავაკეთოთ ციტრუსისგან და მათ არ იციან რომ სულ რამდენიმე დღის წინ ნიკოლოსმა მანდარინის მურაბა სახლში თავის დარიჩინით მოხარშა. ორი სიტყვით ვითხარი შენი რეცეპტი ასწავლეთ თინასაც და მარიამსაც და გავაგრძელოთ შემდეგ ენერგეტიკაზე საუბარი. ნალიკო ხცენ. ესეთი ამბავია. მანდარინი რომ მაგრდება ხოლმე ძველი მანდარინი. განსაკუთრებით უკეთესია თუ წვრილი მანდარინები გადაყრა მოსაცოდაობა. ამიტომ იმას ჩხლიტავთ ჩანგლით და ტირში ვყრით და დუღარე წყალს ვასხავთ. მერე გამოზდის სიმჟავე, აი თორნიკე მოგვიკრიფავს და ჩამოგვიტან საჭარიდან მანდარინს. რო გამოდის სიმჟავეს ორჯერ წამოვადუღებთ, გავაცევთ, ცოტა დარიჩინი უნდა, სულ ცოტა ვანილი უნდა და ჩაკვე. ფილებს ჩასხა და ჭამდა ხარდები. მარიამ, თინა დიდი იმედი მაქვს რომ დაიმახსოვრეთ. ეს იყო სრული იმპროვიზაცია, მაგრამ ახლა ძალიან გემრიელი გამოდის. კარგი, ახლა დაუბრუნდეთ თავარ თემას. თინა, ჩვენ ხან განათლებაზე ვსაუბრობთ, ხანაც მედიცინაზე. ამ შემთხვევაში ჩვენი სასაუბრო თემა გახლავთ ენერგეტიკა, ხო? და უფრო კონკრეტულად რო ვთქვა, განახლებადი და ალტერნატიული ენერგეტიკა. მოდი პირველი შენ დაგისვავ კითხვას, იმიტომ რომ ყველაფერი ცხადია რომ ექსპო ჯორჯიაში იქნება და შემდეგ უკვე მარიამთან გადავიდეთ. ნამდვილად ექსპო ჯორჯიაში ხვალ 11 საათზე გაიხსნება მეოთხე საერთაშორისო გამოფენა, ეს არის ენერგეტიკის, ელექტროტექნიკისა და კომუნიკაციების გამოფენა, რომელიც აერთიანებს ორ ძველ საერთაშორისო გამოფენას, ეს არის ელკომ კავკასუსი და აკვათერმ თბილისი. ეს კი ჩანს ისე რომ თითქოს ჩვენ არ გვეხება და ეს არის ძალიან ისეთი დარგი, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ყოველდღიურად რა თქმა უნდა, ეს არის ისეთი თემა, რომელიც არა მარტო ჩვენ ყოველდღიურად და ყოფით საკითხებში გვეხება, არამედ ჩვენ შეგვიძლია ამ დარგის განვითარებით სახელმწიფოს ეკონომიკური მდგომარეობას გამოვასწოროთ. შორეული პერსპექტივი თუ გავიხედოთ, ეს დარგი ინვესტიციებისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი დარგი და არა მარტო თავისი რესურსით არის საქართველოს საინტერესო განახლებად ენერგეტიკაში, არამედ იმითიც, რომ ისეთი გეოგრაფიული პოზიცია აქვს საქართველოს, რომ ის როგორც ტრანზიტული ქვეყანა, ისეთ ძალიან საინტერესოა. ენერგეტიკის მინისტრი გვიზის მომავალი სტუდიაში. მაგრამ ნამდვილად დავასრულებ, რომ ამ გამოფენის ფარგლებში აგრეთვე ჩატარდება კონფერენცია, ძალიან მნიშვნელოვანი, ეს ზუსტად ეხება ამ თემას, ეს არის განახლებადი და ალტერნატიული ენერგეტიკა 2017, ეს სახელწოდება აქ ამ საინტერესო 16 მომხსნელებელი ყავს, აი დარგის მოწინავე დეველოპერები, ბანკების წარმომადგენლები, რომლებიც ამ სფეროში მუშაობენ და თავრობის მხრიდან ძალიან საინტერესო მომხსენებლის თემა, იმიტომ რომ ის ზუსტად მოყვება იმ რეფორმების შესახებ, რაც სახელმწიფომ უნდა გატარდეს. ველოდებით რეფორმებს, იმიტომ რომ აი დღეს ბატონმა დავით მირცხულოვამ ბრძანა, რომ 80 ქვეყანას აქვს სახელმწიფოდან ძალიან დიდი მხარდამჭერა ამ დარგში. ჩვენც ძალიან გვჭირდება და ახლა მარიამს რა არის ეს ალტერნატიული და განახლებადი ენერგეტიკა? მარტივად უფრო პირველ რიგში გამარჯვებათ მივესალმებით მაყურებელს და კომპანია SCL-ის სახელით, რომელსაც მე წარმოვადგენ, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. თვითონ განახლებადი ენერგეტიკა მოკლედ რომ ავხსნათ მაყურებლისთვის რა არის, ეს არის ისეთი ტექნოლოგიების გამოყენება, რომელიც რეალურად ნაკლებ ზიანს აყენებს გარემოს. და ეს ტექნოლოგიები შეიძლება იყოს დაუშვათ კი ბატონო, მზის ენერგია, ასევე ქარი, შეიძლება იყოს წყალიც არის, ასევე ნაგვის გადამუშავებით მოპოვებული ენერგია. კი, ნაგვის ეს არის ბიომასა, რომელიც ეწოდება ნამდვილად გეოთერმული ენერგია და ასე შემდეგ. ანუ ესენი რეალურად ის რატომ ხქვიათ განახლებადი, რომ მუდმივად არსებობენ, ხო? სანამ რეალურად გარემო არსებობს და მზი არსებობს, ისინი არასოდეს არ მოიწურებიან და მუდმივად განახლებიან. ასე ამიტომ მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ნებისმიერი ქვეყნისთვის, რომ მოხდეს ამ ტიპის ალტერნატივების გამოყენება და ჩანაცვლება. ფინეთი მაგალითად მეზობელი ქვეყნებისგან ყიდულობს ნაგავს, იმისგან გამოიმუშავებს ენერგიას და მერე სიკეთეში მოიხმარს. კი, ან თუნდაც ავიღოთ გერმანიის მაგალითიც, გერმანიაშიც, სამხრეთ გერმანიაში ძირითადად ძალიან ხშირად თვითონ მოსახლეობაც კი იყენებს ამ მზის პანელებს, რომელიც რამდენიმე გააჩნიათ. სხვაჯერს მინდა ვთქვა, რომ თუშეთში უკვე ძალიან ბევრ მოსახლეს აქვს მზის ენერგიის, ელექტროენერგიის მოსაპოვებელი, აგრე არ ვიცი რა დავარქვა იმას რა.
მზის ბატარეები და ჩვენთან უკვე ნელ-ნელა ინიციატივა იყო. მაგრამ ფაქტია რომ უკვე აქაც გაჩნდა ძალიან ბევრ ადგილას დამინახავს და გორში ქარისწისქვილი. ერთი თემაში მაინც გაგვიმართლა რომ მზე დიდხანს ანათებს ჩვენთან და ცოტა თბილა ხო. მუდმივად არის საუბარი იმაზე რომ ჩვენ გვაქვს წყალი ბევრი და ჩვენ გვაქვს მდინარეები და პოტენციალი გვაქვს იმხელა რომ ელექტროენერგიას კი არ უნდა ვყიდულობდეთ, კი ძვირი კი არ უნდა იყოს, პირიქით ექსპორტ უნდა ვყიდდეთ. გვაქვს სამხელა პოტენციალი, ალბათ ამაზეც იქნება ხო საუბარი? კი, ნამდვილად ამაზეც არის და ჰიდროენერგეტიკა ძირითადად საქართველოში ჩვენი ენერგია მაგით მოიწოდება 80% საქართველოში ენერგიის ჰიდროელექტროსადგურებისგან მოდის. ასევე არის გაზზე მომუშავეებით. ძალიან საინტერესოა პროცენტულად რა განსხვავება. პროცენტულად ზუსტად ესეთი ციფრი მე ამ წუთას არ გამაჩნია, მაგრამ თვითონ ჰიდროელექტროენერგიას რაც შეეხება საქართველოში კიდევ არის მხოლოდ 40%, რაც საქართველოს რესურსი აქვს, მხოლოდ 40%-ის დაკავება ხდება და შესაბამისად წარმოიდგინეთ რამხელა პერსპექტივა გაგვაჩნია ამ კუთხით რომ განვითარდეთ და არა მარტო ჰიდრო, არამედ სხვა მზის და ქარისაც. მე მგონი ხო სტუმრები იქნებიან ალბათ ძირითადად ის ადამიანები მომხსენებლები რომლებიც ილაპარაკებენ აი ამ დეტალებზე. რიგით მოქალაქეებს თუ შეეძლებათ ის რომ მოვიდნენ და დაესწრონ და გაიგონ როგორ ტელევიზორი რო აქვს ჩართული საიდანაა ეს ყველაფერი შუქი. რა თქმა უნდა და ეს როგორც რიგით ყოველ შეუძლია რა თქმა უნდა მოგზაურდეს და დაათვალიეროს ნახოთ ძალიან საინტერესოა იგივე მზის ბატარეები რაც ახსენა ნიკო აქ ყველას გჭირდება ის რაც წარმოდგენილია ვენტილაცია კონდიცირება თბოიზოლაცია და აგრეთვე დამთვალიერებელთა შორის არიან როგორც უძრავი ქონების დეველოპერები ასევე დარგის წამყვანი სპეციალისტები და ძალიან დიდი სფეროა მშენებლობიდან დაწყებული დიზაინით არქიტექტორების ვისაც საინტერესებს. ამიტომ საკმაოდ ბევრ დამთვალიერებელს ველოდებით. შარშან ყავდა 1600-მდე წელს ველოდებით. გამოფენილი იქნება რაღაც ისინი ხო? რა თქმა უნდა, გამოფენილი იქნება და 9 დეკემბერი ექსპო ჯორჯიაში. 8 დეკემბერი ექსპო ჯორჯიაში 11 საათზე მე-11 პავილიონში გაიხსნება მე-4 საერთაშორისო წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. მე დარწმუნებული ვარ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და ბევრი მიმდევარი გაუჩნდება და იმ რესურსს რომელიც უხვად არის ჩვენ ქვეყანაში გამოვიყენებთ სასიკეთო საქმისთვის. ნანიკო, მოდი ახლა ვნახოთ თუ რას ვნახავთ ხვალ გადაცემაში და ჩვენ შემდეგ კიდე ერთ პატარა განცხადებას გაგაცნობთ. თქვენ კი მადლობა მობრძანებისთვის. ანონსი ხვალინდელი გადაცემის. საიმედო ტური სამეგრელოში ქორწილიდან მოგესალმებათ. დაუგეგმავი სტუმრობა სეფაში. მოვიდნენ, ამაჰე! აში! და მოგზაურობა მეგრულ მოტივებზე. მეგრული კერძების ნაირსახეობა მხოლოდ სულგუნისგან. ესე იგი, მთავარია ძროხა და რძე და დანარჩენი ყველაფერი გამოდის ოდიშის მთავრების საგვარეულო სასახლე. დახტებოდა აქ ალბათ 150-200 წლის წინა. და მოგზაურობა ისტორიის კვალდაკვალ საიმედო ტურში. აქ შემოვიდნენ არგონავტები თუ არ არის მართლა? ავანგარდის შემოქმედის ცხოვრება და მისი აქამდე უცნობი ნამუშევრები. ის იყო არა მარტო მწერალი, არა მარტო კრიტიკოსი, ის იყო რაღაცნაირი შეიძლება ვთქვათ იდეების გენერატორი. რას წერდა კარლო კაჭარავა პირად დღიურებში. შემოქმედის პორტრეტი იმედის დღეში. მოგლეთ ჩვენ ახლა ვნახეთ ანონსი საიმედო ტურისა ჩვენ სამეგრელოში ვიმოგზაურეთ ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და ჩემთვის საყვარელი კუთხე გახალთ და რა საკვირველია განკმული მეგრული სტუმართმასპინძლობა და ის უმშვენიერესი ადგილები რომელთაც ესე გაჯერებულია ეს ხარ ახლა აუცილებლად უნდა უყუროთ საიმედო ტურს გირკოში ნიკოლოზ წულუკიძე სამეგრელოშა რაღაც ამდენი აღარ ვიცი ცოლმა უნდა გასწავლო იყო და ხვალინდელი გადაცემა ხომისია ახლა კი ის განცხადება რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გითხარით რომ გეტყოდით მოკლედ ახლა მე
მემაყურებელს ვთხოვ, ჩემს რეჟისორს რომ გაუსვას ჩემი კომპიუტერი ეკრანზე, პატარა ანდრია, რომელიც 2 წლის არის, სჭირდება საზღვარგარეთ ოპერაციის დაფინანსება, მას იმსივნე აქვს მას ტვინის. ახლა აქ თქვენ ხედავთ ბანკის ანგარიშის ნომერს და თუ გაქვთ სურვილი რომ ანდრიამ გაიკეთოს ოპერაცია, თამამად შეგიძლიათ გადაიწყოთ ნებისმიერი ოდენობის თანხა. მოკლედ ანდრია 2 წლის არის და მას სასწრაფოდ ესაჭიროება კონკრეტული რაოდენობის თანხა. მე დიდი მეც ვიტოვებ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ დროს ერთიანობა და ჩვენ არაერთხელ შევძელით, როცა გადავარჩინეთ ჩვენი თანამოქალაქეების, თანატოლების, უფროსების, პატარების სიცოცხლე და კიდევ ერთხელ გავაკეთოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საქმე. ერთი ლარი ჩვენ არაფერს არ დაგვაკლებს და ამბავს მივეხმარებით ნამდვილად. ნამდვილად მე იმეც ვიტოვებ რომ მართლაც ჩაერიცხება ფული ანდრიას, ასეთი იყო ჩვენი გადაცემა, წულუკიძე უროლოგი, წულუკიძე მეგრელი, წულუკიძე მანდარინის მურაბა და ხვალაც წულუკიძე სამეგრელოში. მოკლედ ჩვენ წავიდეთ სახლში. ისე დასრულდა გადაცემა. კარგით, მოკლედ ჩვენ ხვალამდე გეშտობებით შეროდემდე. მომავალ შეხვედრამდე მე არ ვიცი, ისეთი გადაცემის ანონსი იყო რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ხვალაც ეთერში ვიყო იმედის დღის ეთერში. წამოგიღე გემჟალია იცოდა და გაიჭუბროთ თუ შემოხვალოთ ახლა. 2 საათზე ქრონიკა იწყება, ქრონიკა აუცილებლად უნდა ნახოთ. მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.